თან ერთად არის გიგლა ბარამიძე პოლიტიკოსი, რომელიც შემოუერთა რამდენიმე წუთის წინ ვაკის პარკში მიმდინარე აქციას. შევეცდებით მისგან გავიგოთ უშუალოდ რატომ მოვიდა ის დღეს აქ და რა კონკრეტული მოთხოვნები და პრეტენზიები აქვს მას ამ საქმესთან დაკავშირებით. ბატონ გიგლა, თქვენი მოსვლის თავარი მიზეზი რა იყო დღეს აქ და რატომ გადაწყვიტეთ შეერთებოდით ამ აქციას? Ну, მე აქ მარტო არა ვარ ჩვენს მეგობრებთან ერთად, თანაგუნდელებთან ერთად, მოსული ვარ როგორც პოლიტიკური დევნილი, როგორც მოქალაქე, ვერელი, ვაკელი. როგორც დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი, მაგრამ ამ შემთხვევაში მოქალაქე, ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ახსრულდეს სამართლიანობა, რასაც ველით 2012 წლიდან და არადა არ დაადგა ამას საშველი. ძალიან კარგი იქნება თუ სარალიზე, ბატონი სარალიზე აგდაიდებს, ასე თქვა, ვინას ამ სიტყვის კარგი გაგებით სხვებიც, იმიტომ რომ სწორედ აქ არის ის მუხტი ახალგაზრდების, სტუდენტების ყოველგვარი უკანა ფონისა და შეკოთების გარეშე. ხა ყველაზე არ ვიტყვი მე ვინც რუსთაველზე არის, ესე არ არის, მაგრამ მაინც აქ უფრო მეტი სიხალისია, მე ესე მგონია და აუცილებელია ეს და საერთოდ ერთს ვიტყვი მე. არ მინდა ახლა მე პოლიტიკურ განცხადებად გამოვიყენო ეს ტრიბუნა, მაგრამ როგორც ძაღლის კუდი არ გასწორდება და მორიელი სწორად სიარულს არ დაიწყებს, ისე ნაციონალური მოძრაობისგან სიკეთე არ გამოვა. ამიტომ არამჯერა მე მათ მიერ მოთხოვნილი სურვილი იმისი, რომ აღდგეს სამართლიანობა. ჩვენ პირიქით ვითხოვთ, აღდგეს ის სამართლიანობა დღევანდელი ხელისუფლებისაგან, რომელიც მათ წლების მანძილზე დაარღვიეს და სოტარიყო ზნელად წარმოსადგენია 26 მაისს სისხლის გუბეები რო დააყენა იმის დედა, მე ალასანია გიული ალასანიას გულისხმობ, რომ დასეირნობს რუსთაველზე. არ არის ეს სწორე, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რუსთაველზეც არ უნდა ედგეს ხალხი. კი ბატონო, იქაც უნდა იყოს, მაგრამ უნდა ამის თქმის უფლება პოლიტიკოსი იქნება, მოქალაქე იქნება თუ დასაქმებული თუ უმუშევარი, უნდა კონდეს ამის თქმის უფლება და არა იმიტომ რომ გამოიყენო ვიღაცის ტრაგედია, მიეტმას და იქნებ როგორმე შემოძრე და გამოძრე. არ არის ეს სწორე და ჩვენი გუნდის ამის წინააღმდეგია, რა თქმა უნდა. ბატონო გიგლა, თქვენ ფიქრობთ თუ არა, რომ შეიძლება ზაზა სარალიძე გარკვეული პოლიტიკური ძალების მსხვერპლი იყოს, თავისი პოლიტიკური თამაშების პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებდნენ ამას? თქვენ როგორც აღნიშნეთ, არენდობით იმ ადამიანებს, ვინც გარკვეულ ნაწილს, რომელიც რუსთაველის გამძლეს არიან. ეხლა მე ეხლა დგანანზე არ ვარ, რამდენიმე ვინც იქ ფუტფუტებს, მაგალითად გუშინო ნახე მე სტუდენტი გოგონა, რომელიც დაჩაგრეს, არ მისცეს მიკროფონი, იმიტომ რომ არ თქვა ის, რაც უნდა, ვისაც ვიღაცას რომ უნდა და ის ეთქვა. არის ჩვეულებრივი ცენზურა. ეს არ არის სწორი. ახლა და სარალიზეს მე არ ვიცნობ, ახალგაზრდა კაცია, გამწარებული мама, ისე როგორც კახეთიდან ჩამოსული მეორე ასაკოვანი კაცი, მაგრამ არ ამგონია რომ ვიღა ისეთ ვიღაცის ჭკუით უნდა მოქმედებდნენ. მაგრამ ის რომ იქ არის კატეგორია რამდენიმე ადამიანის, რომელიც მე მახსოვს რკინის ხელკეთებით დაარბო და დახუნტულცობდა რუსთაველის პროსპექტზე 26 მაისს, იმათ იქ რა უნდათ, იმათი ადგილი სხვაგანა, დღევანდელი ხელისუფლება უფრო მოქმედი რო იყოს, მოდი ახლა ესე ვიტყვი, იმათი ადგილი სხვაგან არის, მაგრამ სამწუხაროდ ესეა, მიშვებული არიან და ასეც საუბრობენ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ზაზა სარალიძემ უნდა აპელირება გააკეთოს საზოგადოებასთან ერთად, მხოლოდ ერთ უპირველეს რამეზე, მანიც ის, მაგრამ ჩემი აზრია, აღდგეს სამართლიანობა, გამოძიებული იქნას ბოლომდე საკითხი, დაინიშნოს მთავარი პროკურორი, წესიერი კაცი, პროფესიონალი არიან, პროფესიონალი და სუფთა ხელები. მე აზრით, ახალი პროკურორი შეძლებს სისტემის გარდაქმნას. უნდა შეძლოს, აბა როგორა თანამდებობაზე მარტო მერსედესი ცრიალი არა, თანამდებობა იმოქმედო, უნდა ყველა დამნაშავე იმ სისხლიანი რეჟიმის დღეს თანამდებობაზეა. 9 წელი ზებრაში ვიყავი, ჩამოვედი, იმად გავეკეცი, ვერ ჩაგვიგდეს ხელში, შემოდი ისე ესენი დაგხვდნენ აქ. ვინ უშლის ხელს რომ შეცვალონ ეს ადამიანები? ჩვენ ხო არ კაცი ჭამიები ხო არა ვართ, მაგრამ დემოკრატია რა არის? კანონის უზენა, დემოკრატია კანონის უზენა, სიმკაცრე. სიმკაცრეა და დამნაშავე დასაჯე. რა გახდა ის კაც, იმ ერთ კაც, არ ვიცი სუბელიანია, პეტრიაშვილია თუ სიკინჭილაშვილი, ვიღაცას რომ გადააყოლეს თელი სახელმწიფო, დამნაშავეა, დასაჯე, დაგვანახე ეს. ამიტომ აი ეს სისტემა მთლიანად შესაძლებელი სასამართლოში მოსამართლეები არ გვიوارგა და ჩამოურიგეს უვადო მოსამართლეობა. გაგიგიათ ეგეთი რამე? ვისა ჩინჩალა ძეს, ვისა ისე მურუსი ძეს, ესენი არიან დღესა და ამიტომაა ეს ხალხი გამოსული. ამიტომ არიან გაღიზიანებული ყველაზე, არც პოლიტიკოსი უნდა და არც არავინ ამ ახალგაზრდებს, რომ განწარებულები არიან და ჩვენც ასე ვართ. როგორც მოქალაქე, როგორც мама,
იმიტომ რომ დაცული არავინ არ არის, ავტომატებით ვიაროთ და სხვა იარაღი სრულას ვიცით, მაგრამ სახელმწიფო შენებლობა გვინდა ჩვენ და თუ დააქციეს ესე და მიუშვეს, ესე იგი სარალიძეს რო არეაქტიურა და თავისთავი არ დაეცვა, უნდა მიშვებულიყო და რამდენი სარალიძესნაირი გაუბედურებულია დღეს საქართველოში. აი ეს მადლობა გიგლა ბარამიძე იყო ახლა ჩვენთან სტუმრად, მან როგორც მაყურებელმა მოისმინა ისაუბრა იმ თემებზე.